ხვალ ბათუმის დრამატული თეატრის ახალ სცენაზე კიდევ ერთი საპრემიერო ჩვენება გამართება. ამჯერად მაყურებელი მარტინ მაკდონახის მოთხრობების მიხედვით ლიტველი რეჟისორის ლინას ზაიკაუსკას დადგმულ სპექტაკლს იხილავს. ახალი სცენა თეატრის მოყვარულებს ხვალ 20 საათზე ელოდებათ, მანამდე კი ვნახოთ რა ისტორია გააცოცხლა რეჟისორმა სცენაზე. სადამდე შეიძლება მიგვიყვანოს დედაშვილს შორის კონფლიქტმა, რა შედეგის მომტანია მარტოობა. ახალგაზრდა ქალის წარსული მშობლისთვის შეწირული 20 წელი და სურვილი ჰყავდეს პარტნიორი იცხოვროს თავისუფლებით, სიყვარულით. ეს 40 წლის მორინ ფოლანის ცხოვრება. დედისა და ქალიშვილის ურთიერთობა სავსეა დაპირისპირებითა და კამათით. ახალგაზრდა ინგლისელი ქალის ცხოვრების ყოველდღიური ერთფეროვნება, სიცოცხლის წყურვილით, გეგმებით და სურვილით იცხოვროს საყვარელ ადამიანთან ერთად ამერიკაში. მორინის სურვილი მეგობრების მსგავსად ჰქონდეს მრავალფეროვანი ცხოვრება, სექსუალური ურთიერთობები, მოხუცი დედის მარტოობის შიში, ასაკობრივი კრიზისი და მარტოხელა ქალების ყოფა ირლანდიურ დაბაში. მარტინ მაკდონახის ფსიქოლოგიური დრამა სილამაზის დედოფალი ბათუმის თეატრის სცენაზე ცოცხლდება. მორინ საბავშვო რა დროს ბავშვი ერთისეთს კისერზე საბავშვო ბავშვი მოაწესის ეს ხოპოკოა ეს გამყოლი ღამისთვის ამისთვის ღირდა ჩემი ოცნებიანი ბოდი ღირდა რომელია მართლაც რომ ღირდა ჩემს ხელზე ლაპარაკობით სანამ ტიკლიკანა გამოხვდება შეიძლება გაუბიხა შემიძლია ინგლისელი სცენარისტის სილამაზის დედოფალი ლიტველმა რეჟისორმა ლინას მარიუს ზაიკაუსკასმა დადგა. სპექტაკლზე რეჟისორი მსახიობებთან ერთად ერთი თვე მუშაობდა. სცენაზე ტრილერი გვექნება, თემა აქტუალურია იმდენად, რამდენადაც იგი ეხება დედისა და ქალიშვილის ურთიერთობას, დედის ეგოისტურ სიყვარულს, რომელმაც თავისი კეთილდღეობისთვის იმსხვერპლა ქალიშვილის სიცოცხლე. არ მისცა საშუალება შეექმნა თავისი ოჯახი, ეცხოვრა ცალკე დამოუკიდებლად. პიესა ამავდროულად სიყვარულზეა, ძალიან საინტერესო სანახავია ყველასთვის, ქალბატონებისთვის, მამაკაცებისთვის, ახალგაზრდებისთვის და უფროსებისთვისაც. ჩემი გმირი ეს არის რეიდული, რომელიც ცხოვრობს ირლანდიაში. ეს ტიპი თვითონ არის რაღაცნაირად და დაკომპლექსებული, ცოტა არანორმალური, ანუ კლინიკა აქვს, ალბათ რომ გიჟია, ცოტა. თუმცა ეს დადგენილი კლინიკა არ არის რა, რაღაც აი არასრულფასოვნების კომპლექსიდან გამოწვეული ეს შიშები ალბათ. და ეს ერთადერთი ადგილი, სადაც ამას კათავს კარგად გრძნობს, არის ეს დედასთან და მამასთან, მორინთან და თულია, იცით, მე ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ საერთოდ როცა თამაშობთ გიჟს ან არასრულფასოვნების კომპლექსის მქონე ადამიანს, ეგ ძალიან რთულია, და მეც რა თქმა გამიჭირდა, იმიტომ რომ ყოველთვის არ ვიცით მიზეზი რა, ვინ რასაც უაკეთებს, მაგალითად გიჟი. სპექტაკლში 4 მთავარი გმირი მონაწილეობს, რა ბედიელის მოქმედ პირებს, როგორ განვითარდება დედაშვილის დაძაბული ურთიერთობა, რა შედეგით დასრულდება კონფლიქტი ოჯახში. მაყურებლისთვის საიდუმლოდ ვტოვებთ სილამაზის დედოფალის პრემიერას თეატრის მოყვარულები 21 და 22 ივლისს ბათუმის ახალ სცენაზე იხილავენ. მოჩი მივდი ჩემთვის ახალ კაბას ვიგებ. სამაგეთრა.